წინა საახალწლოდ დევნილებისთვის ორდღიანი საქველმოქმედო აქცია გაიმართა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მიერ ორგანიზებული მოძრაობის ვიზრუნოთ ერთმანეთზე ფარგლებში 1000-მდე დევნილ ოჯახს საახალწლო ნობათი გადაეცა. აქცია მიზნად ისახავდა ადამიანებისადმი თანადგომასა და საქართველოში მოხალისეობის კულტურის დანერგვას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლებმა იძულებით გადაადგილებულ პირებს შობა ახალი წელი მიულოცეს და სხვადასხვა დასახელების კვების პროდუქტი გადასცეს. აქციის ფარგლებში პროდუქტები დაურიგდათ მარტოხელა დედებს, ინვალიდ და ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს, არასრულწლოვან ობოლ ბავშვებს, 90 წელს გადაცილებულ მოხუცებს, აფხაზეთის ომის პირველი ჯგუფის ინვალიდებს, მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს, მრავალშვილიან ოჯახებს და აფხაზეთის ომში დაღუპულ მეომართა დედებს. ტრადიციად იქცა ეს აქცია, რომელსაც ქვია ვიზრუნოთ ერთმანეთზე. გათვლილი იმაზე, რომ ჩვენ ერთმანეთზე ვიზრუნოთ, მოვეფეროთ იმ შესაძლებლობებით, რა შესაძლებლობებით ჩვენ გაგვაჩნია. მე დიდი მადლობა მინდა ვუთხრა იმათ, ვინც ჩვენ გვერდით დაგვიდგა. აქციაში აქტიურად იყვნენ ჩართულნი ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახური, ადგილობრივი ბიზნეს ორგანიზაციები, არასამთავრობო სექტორი, კერძო პირები, აფხაზეთის მთავრობის სტრუქტურებისა და აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თანამშრომლები. ჩვენი ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის ბუნებრივია ქალაქის მერიასთან, აფხაზეთის მთავრობასთან ერთად აქტიურად მონაწილეობს ამ პროექტში და მინდა უსურვო ყველას ჯანმრთელობა, წარმატება, მიულოცო შობა, ახალი წელი და ღმერთმა ქნას, რომ მომავალი წელი ყველას გვეზეიმოს აფხაზეთში და იქ მიველოცოს ერთმანეთს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ორგანიზებით დევნილი მოსახლეობისთვის მსგავსი მასშტაბური აქცია მეოთხედ გაიმართა და წელს მასში ახალი ორგანიზაციებიც მონაწილეობდნენ. მადლობის წვეთი რა გვეთქმის. მრავალ ახალ წელს დაესწარი თქვენს ბედნიერად და ჯანმრთელად. ბიუჯეტი ძალიან მწირი აქვს აფხაზეთის მთავრობას და რის შესაძლებლობაც აქვს აფხაზეთის მთავრობას იმას აკეთებს მაქსიმუმს. დიდი მადლობა და ყველას ულოცავ. სრულიად საქართველოს ულოცავ შობა ახალ წელს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა ვახტანგ ყოლბაიამ აქციაში მონაწილე ყველა ორგანიზაციას, ინდივიდუალურ პირს, სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს მადლობა გადაუხადა და სერტიფიკატები გადასცა.